Ზესტაფონის საჯარო სკოლებში დითოვლობის გამო სასწავლო პროცესი არ შეწყვეტილა. ინფორმაციას ადგილობრივი რესურსცენტრი აცხადებს. მათი თქმით, სკოლებში მოსწავლეთა დასწრება სრული არ ყოფილა, თუმცა სასწავლო პროცესი არ ჩაშლილა. რაც შეეხება საბავშვო ბაღებს, გაერთიანების ხელმძღვანელის ზოია ლელაძის განცხადებით, დითოვლობის გამო სოფლის 17 სკოლამდელ დაწესებულებაში და ქალაქის ერთ საბავშვო ბაღში სააღმზრდელო პროცესი ჩაიშალა. Ის მომარაობით ქალაქის ერთი ბაღი არ მუშაობს, მაგრამ მეშვიდე სამუშაოდ ისევი არის ტრანსფორმატორი აფეთქდა და გემი არ იოდებოდა კაცობა ღარიანო და 33-ე ქვედა საქარის 33-ე გახდა და მის პრობლემა საქაროში გაქცია და დანარჩენ ბაღში 19 ბაღია სოფლის ბაღი ბაღსა არასაკმარისი კოფიტეტი 3 ორი პორტავში მინდო არ იწერება მისთვის დითოვლობის პრობლემებია. დითოვლობა ათერჯოლაშიც, თუმცა მუნიციპალიტეტის არც ერთ სასწავლო დაწესებულებაში სწავლის პროცესი არ შეჩერებულა. თერჯოლის მერის ბონდო სოფრომაძის განცხადებით, მუნიციპალიტეტში მობილიზებულია სპეცტექნიკა და გზების გაწმენდა უწყვეტ რეჟიმში ხორციელდება. თერჯოლაში მოვიდა დიდი თოვლი, რისთვისაც მზად ვიყავით მუნიციპალიტეტი და მიმდინარეობს ინტენსიურად გზების გაწმენდითი სამუშაოები. სადმე რომელიმე სოფელში პრობლემა არ შექმნია, გზები გახსნილია, სკოლებში, ბაღებში არ შეწყვეტილა სწავლა, მიმდინარეობს ჩვეულებრივი რიცხვი. სინოპტიკოსების პროგნოზით, დღესაც საქართველოს უმეტეს რეგიონებში მოსალოდნელია ნალექი თოვლის სახით, ხოლო მაღალმთიან რეგიონებში გაძლიერდება დასავლეთის მიმართულების ქარი. თოვლი მოსალოდნელია ზესტაფონშიც. სინოპტიკოსები აცხადებენ, რომ ნალექის რაოდენობა ხვალისთვის შემცირდება. 15 თებერვალს კი მთელი ქვეყნის მასშტაბით გამოიდარებს. ქუთაისში 20 საჯარო სკოლასა და 17 საბავშვო ბაღში სასწავლო პროცესი შეჩერდა ბუნებრივი აირის შეწყვეტის გამო. საგანმანათლებლო რესურსცენტრმა სასწავლო პროცესის შეჩერების გადაწყვეტილება მიიღო. როგორც განათლების რესურსცენტრში აცხადებენ, ქალაქის მასშტაბით 20 სკოლას ვერ მიეწოდება ბუნებრივი აირი და ბავშვების უსაფრთხოების გამო სწავლა ერთი დღით შეწყდა. სწავლა ხვალგანახლდება, გაცდენილი დღე კი ერთ შაბათ დღეს ანაზღაურდება, განაცხადეს რესურსცენტრში. სავარაუდოდ ხვალგანახლდება სააღმზრდელო პროცესი საბავშვო ბაღებშიც. ქუთაისში სოკარ გაზის გაზგამანაწილებელ ქსელში მომხდარი ავარიის გამო ქალაქის თითქმის 60% ბუნებრივი აირის მიწოდება შეუწყდა. ნაწილს გაზმომარაგება გუშინ აღუდგა. დარჩენილი სამუშაოები სავარაუდოდ დღეს დასრულდება. გიგი უგულავას დაკავებით ხელისუფლება ფაქტიურად ვაბანკზე წავიდა. ეს განცხადება ევროპული საქართველოს ზესტაფონის რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელმა გელას ხილაძემ პარტიის ერთ-ერთი ლიდერის გიგი უგულავას დაკავების ფაქტის კომენტირებისას გააკეთა. მისი თქმით, ეს მოვლენა ძირს უთხრის პოლიტიკურ ნდობას, რაც ქვეყნის პოლიტიკური პროცესების განვითარებაში მნიშვნელოვანია. გელას ხილაძე ამბობს, რომ მთელი ქვეყნის მასშტაბით მალე დაიწყება აქციები, რომლის პიკიც 4 აპრილი იქნება, დრო როცა ოპოზიციურმა გაერთიანებამ დიდი შეკრება დაანონსა. შეგახსენებთ, გიგი უგულავა უზენაესმა სასამართლომ მეგრეთ წოდებული ფონდის საქმეზე თანხის გაფლანგვაში დამნაშავე ცნო და 3 წლით და 2 თვით პატიმრობა განუსაზღვრა. ხელისუფლებამ გადაწყვიტა წავიდეს ვაბანკზე და ამ დაიწყო ოპოზიციის ლიდერების აშკარა დევნა და დაპატიმრება. რაც შეეხება გიგი უგულავის ფაქტს, ეს იყო სრულიად უპროცედურო შემთხვევა საქართველოს ისტორიაში, ეგეთი რამე არც არავის არ ახსოვს. ერთ დანაშაულზე ადამიანს ასამართლებდნენ 3 ჯერ, წარმოუდგენელი რამეა და გუჯიდნენ 3 ჯერ საპატიმრო სასჯელს. საოცარი ის არის, რომ ადამიანი, ვინაც ბრალი წარუდგინა და იყო ამ საქმის პროკურორი, ფაქტიურად ის იყო შემდეგ საქმის მოსამართლე რამდენიმე ხნის შემდეგ. სადაცილო ის არის, რომ ამაშიდაც ვადები აქვთ დარღვეული, იმიტომ რომ ბრალი წაუყენეს 2019 წელს ივლისში და უნდა გამოეტანათ განარჩენი ალბათ 5 თვით ადრე და გამოიტანეს 5 თვით დაგვიანებით, ფაქტიურად აქაც დაგვიანებული აქვთ. აქ მთავარი ისაა ის, რომ ბიძინა ივანიშვილი თავის მომხრეებს უმტკიცებს, რომ ისევ ფორმაშია, მაგარია და უმტკიცებს თავის სიმაგრეს, რათა არ ჩამოეშალოს ერთად ხელისუფლება და გადაწყვიტა ყველაზე აქტიური ერთ-ერთი ისეთი ადამიანი დაეკავებინა და ჩაესვა ციხეში, რომელიც მომხრე იყო ოპოზიციის ერთიანობის და ფაქტიურად ოპოზიციის გაერთიანებას ძალიან უწყობდა ხელს. ჩვენი სამოქმედო გეგმა გამოაცხადა ოპოზიციამ, ფაქტიურად ჩვენმა პარტიამ, დაიწყება რაიონული, რეგიონული შეხვედრები, პატარ-პატარა აქციები, რომელიც
მთლიანად როგორც ვავი, ისე მოიყვის თავს 4 აპრილს თბილისში. Terjolis municipalitetshi soplis mkhardaqeris programis ganxortsieleba administratsiul ertheulebshi dasakhlebebis saerto krebebisa da sakonsultatsio shekhvedrebi municipalitetis 45 sopelshi chatarda. Siktarvis administratsiul ertheulshi gamartul shekhvedras Terjolis municipalitetis meris pirveli moadgile Manuchar Panchulidze, administratsiuli samsakhuris khemtsvaneli Manuchar Robakidze da municipalitetis sva khemtsvaneli pirebi estrebodnen. Siktarvis administratsiuli ertheulistvis gamoqopili 36000 ლარია მოსახლეობის მიერ ინიცირებული პროექტებიდან ადგილობრივების გადაწყვეტილებით სოფელ სიქთარვის შემოსასვლელში ბოგირი მოეწყობა განხორციელდება ხიდის სარეაბილიტაციო სამუშაოები გარეგანათება მოეწყობა კახიძეები მემანიშვილების უბნისა და სირბილაძეების რობაკიძეების უბანში ეკლესიამდე მისასვლელი გზა მემორიალთან გაკეთდება ბეტონის კედელი პატარიძეების უბანში კი ცხაურები სოფელ ჩხარიეწერში ადგილობრივებმა ჩაფიჩაძეების ჟანდაძეებისა და სილაკაძეების უბანში არსებულ ბოძებზე გარეგანათების ხოლო სულამანიძეებისა და ფანჩულიძეების უბანში ბოგირების მოწყობას მიანიჭეს პრიორიტეტი. Terjolis municipalitetis soplebistvis gansazrulia 690000 laris gamoqopa. Gasul tsels Terjolashi soplis mkhardaqeris programit 118 proekti ganxortsielda. 2020 წელს აგეგმილია უფრო მეტი პროექტების განხორციელება 45 სოფელში ჩატარდა და უკვე გასრულებულია სოფლის საერთო კრებები, პრიორიტეტები სოფლის საერთო კრებებზე მიანიჭებს გარეგანათებებს, სოფლის გზების მოწყობას, ბეტონის და ინერტული მასალების. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე სერბეთში იმყოფებოდა. სერბ კოლეგასთან ჯანდაცვის მინისტრმა ორ ქვეყანას შორის სამომავლო თანამშრომლობის საკითხზე ისაუბრა და ერთმანეთს გამოცდილება გაუზიარეს. შეხვედრას მინისტრის მოადგილე თამილა ბარკალაიაც ესწრებოდა, რომელმაც სერბეთის დელეგაცია საქართველოში შრომის უსაფრთხოებისა და სოციალური დახმარების მექანიზმებთან დაკავშირებით ინფორმაცია მიაწოდა. ჩვენ განვიხილეთ იქაური სისტემა, შრომის უსაფრთხოების უზრუნველყოფის, შრომის ინსპექციის სისტემა, განვიხილეთ ჩვენი სისტემა, ასევე ვიმსჯელეთ თუ როგორი არის სოციალური დახმარების მექანიზმები, მეთოდოლოგია, შეშომო პირთა დახმარების მექანიზმები და მეთოდოლოგია სერბეთში და საქართველოში, შედარება გავაკეთეთ ამისა და შევთანხმდით, რომ გავწვით ინფორმაციას, ვითანამშრომლებთ, რომ უკეთესი გახდეს ჩვენი სისტემაც, სერბეთიც ჩვენ გამოცდილებას, ასე ვთქვათ, შეისწავლის და გაიზიარებს. ლიქში მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს მინისტრ მიღებისთვის. ვიმედოვნებ, რომ ჩვენი თანამშრომლობა გაგრძელდება. მინისტრი სერბეთში მოვიწვიეთ და იმედი გვაქვს, რომ მალე გვესტუმრება. შეხვედრაზე ვისაუბრეთ ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობაზე, სამომავლო გეგმებზე. ვფიქრობ, რომ ჩვენს ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობა უფრო გაღრმავდება. სახლები ჩიტებისთვის სკოლის ეზოში რამდენიმე ლოკაციაზე განათავსეს. ფიქრობენ, რომ ამ ჰუმანური აქციით ფრინველებს თბილად გამოზამთრების საშუალებას მისცემენ. ამბობენ, რომ ასე უფრო მოსახერხებელი იქნება ახალ სახლებში მათი საკვებით უზრუნველყოფაც. მეხუთე საჯარო სკოლის ეკოკლუბის წევრებმა ამ ფორმით მორიგი აქტივობა განახორციელეს ნიკო კეცხოველის პრემიის ფარგლებში. ჩვენ გადავწყვეტეთ ჩავართოთ სოფლიო განვითარების 17 მიზანში და აქედან ვახორციელებთ 15 მიზანს და ვემხრობით სოფლიო გლობალურ განვითარებას. გადავწყვეტეთ, რადგან ფრინველებს დამოუკიდებლად არ შეუძლიათ საკვების მოპოვება, დავეხმაროთ მათაც, არ ვეხმარებით მხოლოდ ადამიანებს, ზრუნავთ აგრეთვე ცხოველებზეც და ფრინველებზეც. აქედან გამომდინარე, გადავწყვეტეთ დავკიდოთ ჩიტის სახლები, რომლებიც ცავსეა მათთვის საჭირო საკვებით და ისინი ამით მოძებნიან ზამთრის სიძღეებში სარჩოს საბადებელს. ეს იდეა იყო ჩვენი თანაკლუბელის დია ჭუმბურიძესი, ამ გეგმის განხორციელებაში დაგვეხმარა მისი მშობელი. ეს სახლები მან გაგვაკეთებინა რომლის საშუალებითაც შემდეგ უკვე ჩიტებს დავეხმარეთ, რომ გადალახონ ეს ცივი ზამთარი. ბავშვები ეჩვევიან ამ აქტივობებით, აქციებით, ერთმანეთზე ზრუნვას, გარემოს ცვლიან, სადაც ცხოვრობენ იმ გარემოს ცდილობენ. მათ ამ პროექტის ფარგლებში საახალწლო აქცია ჩაატარეს, დაეხმარნენ მრავალშვილიან ოჯახს.
ოჯახებს და ამ ეტაპზე ამ დღევანდელი აქციით ზრუნავენ უკვე ფრინველებზე. ხედავთ ალბათ დედამიწა დაიფარა თოვლით, ფრინველებს აღარ შეუძლიათ საკვების მოპოვება, დამრჩენ ფრინველებს რა თქმა უნდა და ბავშვებმა ეს ჰუმანური აქცია განახორციელეს.